მოგესალმებით მეგობრებო. ამ ვიდეოში მინდა გესაუბროთ 21 საუკუნის ყველაზე დიდ ავიასაწარმოებზე, რომლებიც ერთმანეთის შეჯიბრის და კონკურენციის ზრდის ფონზე ქმნიან უძლიერეს და ერთმანეთზე უსაფრთხო ლაინერებს. მე ვარ ლაშა მესხიშვილი. ეს არის არხი ავიაცია თვითმფრინავები. ბოლო წლებში ავიაციამ გარკვეულ პროგრესს მიაღწია. თითქმის ყოველ ვიდეოში ვსაუბრობთ, თუ როგორ იხვეწება და უმჯობესდება ტექნოლოგიები, ვითარდება სისტემები, იხვეწება წესები. მოკლედ, ყველაფერი კეთდება, რომ გაუმჯობეს ფრენა და უსაფრთხოება. მიყვეთ თანმიმდევრობა. როგორც ვიცით, დღეს არსებობს ორი ყველაზე დიდი ავიამწარმოებელი ფირმა: ამერიკული ბოინგი და ევროპული აირბასი. აირბასი ცოტა ახალშობილი კომპანია ბოინგთან შედარებით და უწევდა ყოფილიყო დევლის როლში. მაგრამ ბოლო წლებში მიღწეულმა წარმატებამ გაყიდვებში ამ ორ გიგანტის შანსები გაათანაბრა. ალბათ ყველა მიცის ბოინგის ლეგენდარული ლაინერი 747. ეს მოდელი ზოგადად ასოცირდება თვითმფრინავთან ბევრისთვის. ეს ლაინერი 1969 წელს აფრინდა პირველად და დაახლოებით 40 წელი იყო ზეცის ბატონ პატრონი. თავისი გიგანტური ზომების, მონაცემების, სანდოობის და კომფორტის წყალობით. სხვა ავიაწარმოებლები, რომლებიც მაშინ იყვნენ, როცა გამოვიდა ბოინგ 747, ცდილობდნენ დაწეოდნენ ამ ლეგენდარულ ლაინერს, მაგრამ ფაქტია, რომ ახლოსაც ვერავინ მივიდა. 1970 წელს კი ევროპაში დაარსდა კომპანია აირბასი, რომლის აქციებს 4 ქვეყანა ფლობს: საფრანგეთი, ბრიტანეთი, გერმანია და ესპანეთი. ახალშობილი კომპანიის პირველი ნაწარმი იყო აირბას A300, ფართე ფიუზელაჟიანი გრძელმაგისტრალიანი ლაინერი, რომელიც მაშინდელ კონკურენტებთან კარგად შევიდა კონკურენციაში და პერსპექტიული ლაინერის წოდება მიიღო. მიუხედავად A300-ის წარმატებისა, აირბასს მაინც უჭირდა ბაზარზე ადგილის დამკვიდრება. ყველაფერი კი A300-მა გაარკვია ევროპული კომპანიისთვის. მაშინ, როცა აირბასის ავიაპარკში ეყენა უამრავი გაუყიდავი ლაინერი და კომპანიის წარმომადგენლები ნაღვლიანი თვალებით უცხედნენ მომავალს, სწორედ A300-მა დაიწყო ნელ-ნელა გაყიდვა. მეტიც, რამდენიმე წელიწადში აირბასი ისეთ მწვერვალებზე ავიდა, რომ რიგმა ავიაკომპანიებმა მოთხოვეს კიდევ ერთი ლაინერი ძელმაგისტრალიანი, ისეთივე საიმედო, როგორც ზემოთხსენებული A300, ოღონდ ახალი და მოდერნიზებული. და დაიბადა A320. ძალიან მშრომელი, ეკონომიური. იმ დროისთვის ეს ლაინერი დიდი ნდობით და პოპულარობით სარგებლობდა. იმ პერიოდში აირბასმა შესთავაზა კიდევ ერთ ამერიკულ ავიასაწარმოს, მაკდონელ დუგლას გაერთიანება. მაშინ ამ ფირმის DC-9, 10 და 11 ემზოდნენ გიგანტ ბოინგს. მაგრამ მაკდონელ დუგლასმა უარი განაცხადა აირბასთან გაერთიანებაზე და მარტო გადაწყვიტა იმ დროინდელ ძალიან ღრმა ოკეანეში ცურვა, სადაც გიგანტები იყვნენ, როგორიცაა ბოინგ 747 და ასე შემდეგ. მაგრამ მაკდონელ დუგლასისთვის ყველაფერი კრახით დასრულდა. კომპანიამ შეწყვიტა მუშაობა და დღეს მათი რამდენიმე ლაინერი თუ აიჭრება ხოლმე ცაში. აირბასი კი, აირბასის ისტორია ყოველდღე იწერება ახალ ფურცლებზე. მაგრამ ახლა უკვე საჭირო გახდა ბოინგ 747-თან კონკურენცია. დაიწყეს ფიქრი, მოიწვიეს რამდენიმე დიდი ავიაკომპანია და დაუსვეს კითხვა: გინდათ ახალი ლაინერი, რომელიც დიდ აეროპორტებს დააკავშირებს ერთმანეთს და გადაიყვანს 600-ზე მეტ ადამიანს? ავიაკომპანიებმა განაცხადეს თანხმობა და წამოაყენეს მოთხოვნები. ახლა უკვე აირბასს უნდა ეფიქრა. ევროპელებმა იფიქრეს და მოიფიქრეს. თუ გინდა იყო უკეთესი, მაშინ უნდა გააკეთო სხვაზე უკეთესი. მიუხედავად იმისა, რომ აირბასს უკვე ჰყავდა წარმატებული მოდელები, მაგალითად A300, A320, საჭირო იყო კომპანიას შეექმნა რაღაც გრანდიოზული, უფრო დიდი ვიდრე 747 და დაიბადა აირბას A380. ლაინერი, რომელსაც შეუძლია ერთდროულად გადაიყვანოს 853 ადამიანი. A380-ზეც და 747-ზეც არის ვიდეო არხზე. ლინკი იქნება აღწერაში. აირბას A380 პირველად აფრინდა 2005 წელს, გაიარა ყველა ტესტი, მიიღო ყველა საჭირო ლიცენზია და ამავე წელს შევიდა ექსპლუატაციაში. A380-ის მომსახურებისთვის საჭიროა სპეციალური ტექნიკა, ტერმინალი, გრძელი ასაფრენ-დასაფრენის ზოლი. მოკლედ, რომ ვილაპარაკოთ, ამ ლაინერის მიღება ყველა აეროპორტს არ შეუძლია. ის ძირითადად გამოიყენება დიდ აეროპორტებში და ჰაბებში. მაგალითად, აირბას A380 შეუძლია გადაიყვანოს მგზავრების ხიფხორიდან კუალა-ლუმპურში, ხოლო იქედან გადაანაწილებენ მათ შედარებით პატარა თვითმფრინავები დანიშნულების ადგილებში. რა თქმა უნდა, ყველა ლაინერს არ შეუძლია ისეთი დისტანციების დაფარვა, როგორც A380-ს. აირბასმა დაანახა მთელ ავიასამყაროს, რომ 747 დამარცხებულია.
და ახლა უკვე ყველა ის არის იხლება აიპასისკენ. მაგრამ არც ისე მარტივადაა ყველაფერი. კი მართალია ბევრი ხალხის გადაყვანა და დიდი ფორმები კარგია, მაგრამ დღევანდე ნავია გადამზიდავ კომპანიებს აქვთ განსხვავებული მოთხოვნები. მაგალითად, მიფრინავთ ნიუ-იორკიდან პეკინში. წარმოიდგინეთ მანძილი. რა თქმა უნდა, ამ მანძილის დაბრუნება არ შეუძლია საშუალო მაგისტრალიან ლაინერს. ამისთვის გიგანტია საჭირო. ხო, შეიძლება შევქმნათ თვითმფრინავი, რომელიც არ იქნება დიდი და არ ეღირება ძვირი. გადაიყვანს 300-მდე ადამიანს. სამაგიეროდ იქნება ეკონომიური და შეძლებს დიდი მანძილის დაფარვას. ახლა უკვე ყველა ელოდა ბოინგის ახალ ნაბიჯს. ბოინგს თითქოს უნდა შეექმნა უფრო დიდი და გრანდიოზული. ახლა უკვე ამერიკელები დასწრდნენ და იფიქრეს და მათაც მოიფიქრეს. ახალი ლაინერი, ბოინგ 787 დრიმლაინერი, რომელიც საერთოდ რევოლუციური ტექნოლოგიებითაა შექმნილი, მაგრამ არის პატარა, აერბას 380-დან შედარებით. მას შეუძლია გადაიყვანოს ერთდროულად პლუს მინუს 300 ადამიანი, მაგრამ არ სჭირდება გრძელი ასაფრენ-დასაფრენის ზოლი. სპეციალური ტექნიკა და მომსახურება შეუძლია ჩაფრინდეს პატარა აეროპორტებშიც და არის თავის ტიპის ლაინერებში 20%-ით უფრო ეკონომიური საწვავის მოხმარებაში. და ყველაზე მნიშვნელოვანი, შეუძლია იქნება თითქმის იმ მანძილზე რამდენზეც აირბას 380-ს. აქ კი აირბასმა გამოუშვა თავისი ახალი ლაინერი 350 XWB, რომელმაც ისევ გაათანაბრა ანგარიში ბოინგთან. ბოინგმა ჩაობა დაიწყო კაცობრიობის ერთ-ერთ საიმედო და საუკეთესო ლაინერ ბოინგ 767-ზე და ის 2020 წლისთვის იქნება განახლებული, უფრო ეკონომიური და უფრო კომფორტული. ასევე განახლდება და ტევადობით გაიზრდება ლეგენდარული 757. უკვე განახლდა 737. აირბასმა კი თავის მხრივ გამოუშვა 120-ის და 121-ის ახალი ვერსიები, სახელად NEO, New Engine Option. მოკლედ, ეს ორი ავიაწარმოებელი თითი-თითი აუმჯობესებენ თავიანთ ლაინერებს. მათ ერთმანეთთან ჭიდილში უმჯობესდება ავიაცია. ეს კი ჩვენ გვაძლევს კომფორტის და უსაფრთხოების გარანტიას. მოკლედ, მეგობრებო, ვისაც მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, გააზიარეთ და გამოიწერეთ არხი. მე ამით გემშვიდობებით. სასიამოვნო ფრენას გისურვებთ, კარგად ბრძანდებით.